ლეკვილომისა სწორია, ძუ იყოს თუნდაც ხვადია. უთქვამს შოთა რუსთაველს და ამ ფრაზით შორეულ მომავალში ჩაუხედავს. თუმცა ამ შემთხვევაში პირდაპირი გაგებით გენდერული თანასწორობის შესახებ არ ვისაუბრებთ. უბრალოდ იმ ქალბატონებს შეგახსენებთ, რომლებმაც ქართულ კინემატოგრაფიაში წარუშლელი კვალი დატოვეს და ამ უკანასკნელისთვის კიდევ ბევრს გააკეთებენ. 12 ქართველი ქალი კინორეჟისორი წელს მონაწილეობას ბუსანის მე-19 საერთაშორისო კინოფესტივალზე მიიღებს. ვერ ხვდები ახალ ძანდიცის ულელის ამბობ? Да вообще магари диетоба, ро ек школаში მოიტანე. Имитია ეს ყველაფერი მნიშვნელოვანი, რომ თუნდაც იმხელა დროის მონაკვეთს მოიცავს ეს ფილმები, რომ ფაქტიურად მთელი ქვეყნის 100-წლოვანი ისტორია შეიძლება ნახო ამ ფილმებში და ეს არის ქართველი ქალების მიერ ეს კი მოთხრობილი ფილმები. ეს ეწება ნუცა ღოღობერიძით, რომელმაც 1930 წელს გადაიღო ფილმი ბუბა. ეს ფილმი იყო დაკარგული. ჩვენს რამდენიმე წელი რაც აღმოვაჩინეთ. გაცლებით მეტი და საინტერესო რეჟისორი ყავს კიდე, მაგალითად მე ძალიან გული მწყდება, რომ ამ ფილმებში არ არის წარმოდგენილი ნანა ჯოჯაძის ფილმები, ნანა მჭედლიძის ფილმები, ლიანა ელიავას ფილმები. ხოლო იმიტომ რომ ასლები ვერ მოიპოვეს, ესე იგი ფესტივალის პროგრამის ავტორებად. 12 კინონამუშევარი ქართული კინემატოგრაფიის განვითარების პერიოდებადაა დაყოფილი. ისო მეც ახლა რო გადავავლეთ, რომ ამდენი ქალი რეჟისორი ყავს, თუმცა ქალის და კაცის კინო არ არსებობს, არსებობს კარგი და ცუდი ფილმი. მაინც ნიშნავს იმაზე, რომ ძალიან აქტიური არის ეს ჩვენი სქესი და ეს იშვიათი არის მინდა გითხრათ მსოფლიოში და ამიტომ ეს ადამიანები იყვნენ გაკვირვებულები და მე ვფიქრობ, რომ მარტო ქალის ცხოვრება კი არ წარმოდგება, საერთოდ სოციალური, პოლიტიკური, სულიერი ესე იგი ძვრები რაც ხდებოდა საქართველოში იქნება ამ ფილმებში წარმოდგენილი და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი. ბუსანის რიგით მე-19 საერთაშორისო კინოფესტივალზე საქართველოდან ისეთი ნამუშევრები მიემგზავრება, როგორებიც ნანა ჯანელიძის იავნანა, სალომე ჯაშის ბახმარო, ლანა ღოღობერიძის დღეს ღამე უთენებია, ქეთი მაჭავარიანის მარილივით თეთრი, თინათინ ყაჯრიშვილის პატარძლები, ნანა ექვთიმიშვილის და სიმონ გროსის გრძელი ნათელი დღეები და კიდევ არაერთი ცნობილი ფილმია. სხვათა შორის მათ უმეტესობას ევროპელი მაყურებელი უკვე არაერთი საერთაშორისო კინოფესტივალიდან იცნობს. მაგალითად, თინათინ ყაჯრიშვილის პატარძლები, რომლის თბილისური პრემიერაც ცოტა ხნის წინ შედგა, ევროპელმა კინომოყვარულებმა ჯერ კიდევ ბერლინალეზე ნახეს. ნანა ექვთიმიშვილის და სიმონ გროსის ერთობლივი ნამუშევარი კი გასულ წელს საქართველოდან ოსკარებზე წარსადგენი ფილმების სიაში მოხვდა და არაერთი საერთაშორისო ჯილდოც დაიმსახურა. ქართველი კინორეჟისორების ფილმების პარალელურად ბუსანის კინოფესტივალზე კიდევ ორი ნამუშევრის ჩვენებები შედგება. მაყურებელი კიდევ ერთხელ ხილავს საქართველოდან ოსკარებზე წარდგენილ გიორგი ოვაშვილის სიმინდის კუნძულს. მოხსენ მახმალბაფის პრეზიდენტი კი, რომელიც მთლიანად საქართველოშია გადაღებული, ფესტივალზე საპრემიერო ჩვენებით წარსდგება. ეს იმაზე მეტყველებს, რომ ეს არის უკვე ძალიან პოპულარული და ძალიან კინო მოყვარულებში და კინოფესტივალებზე ძალიან მნიშვნელოვანი ფილმი. ეს ფილმი იქნება აქ წარდგენილი როგორც მსოფლიო პრემიერა და გარდა ამისა კიდევ ერთი კოპროდუქცია ეროვნული ფილმი, ეს არის მოხსენ მაკმალბაფის ფილმი პრეზიდენტი, რომელიც მთლიანად იყო საქართველოში გადაღებული, რომლის მთავარი როლის შემსრულებლები არიან ქართველები და ბატონი მიშა გომიაშვილი იქნება ფესტივალზე. მოკლედ, ვინ თქვა, რომ ქართული კინემატოგრაფი ღრმა ძილის პროცესშია. ეს უკანასკნელი უკვე დიდი ხანია გამოფხიზლდა. სხვათა შორის ქალი რეჟისორები მსოფლიოს მასშტაბითაც ცოტანი არიან. პატარა საქართველოში კი ეს უკანასკნელები საკმაოდ დიდი რაოდენობით გვყავს. განსხვავება მხოლოდ ერთია. ჩვენთან ფილმისთვის მილიონიანი ბიუჯეტის მოპოვება თითქმის შეუძლებელია. ნახე რა თქმა ყოველფერი. აქ ვინა წასვლა?